საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბარათაშვილის ქუჩაზე დარგული ხეების ტენდერში მონაწილე ორივე მხარის პასუხისგებლობას აყენებს. არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებით შეუძლებელია სახელმწიფო თანხის არამიზნობრივად დახარჯვა მხოლოდ კერძო კომპანიას Green Service დაბრალდეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა პირველ რიგში თბილისის გამწვანების სამსახურის საქმიანობის გამოძიებას ითხოვს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლებისათვის გაუგებარია მერის მხრიდან ტენდერში გამარჯვებული კომპანიის დადანაშაულება. მათი განცხადებით, ამ შემთხვევაში სამართალდამცველები გამწვანების სამსახურის საქმიანობითაც უნდა დაინტერესდნენ. გარიგებას ორი მხარე აქვს ყოველთვის, ანუ ასეთ შემთხვევაში უნდა იქნეს გამოკვლეული, ვთქვათ, ორივე მხარის ტენდერის მონაწილე. ხელშეკრულების მონაწილე ორივე მხარის საქმიანობას უნდა მიექცეს ყურადღება. მხოლოდ კომპანიის დანაშაული რა შეიძლება იყოს, თუ მას ვთქვათ, მეორე მხრიდან ვიღაც არ ყავდა თანამონაწილე. არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით, მერიას ტენდერშივე ჰქონდა მითითებული ხეების სასურველი ჯიში, რაოდენობა და საერთო ფასი. Green Service-მა კი ტენდერის ყველა პირობა შეასრულა და უკონკურენტოდ გაიმარჯვა. Green Service 2011 წლიდან თბილისის მერიასთან 29 ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. მათი საერთო ღირებულება 7 მილიონ ლარს ცილდება. კომპანიის მფლობელი თბილისის მერიის ყოფილი მოადგილე და ძველი თბილისის ყოფილი გამგებელი ლაშა ფურცხვანიძეა. იქნება ტელევიზიები შეჭერდეს და ერთხელ ამისვათ, იმიტომ რომ რამოდენიმე ჯერ მივეცი ამაზე უკვე კომენტარი და მე კომენტარი აღარ მოგცემთ. ეს გაურკვევლად გელაპარაკები. თბილისის მერმა Green Service-თან ხელშეკრულება გუშინ გააუქმა და დოკუმენტაცია სამართალდამცველებს გადასცა. მერია Green Service ზედმეტად დიდი მოგების გამოუჩივის. ანალოგიურ ქმედებას მე პირდები ნებისმიერ კონტრაქტორს, ისევე როგორც ნებისმიერ ჩვენს თანამშრომელს. ძალიან მკაცრად იქნება დაჟილი ნებისმიერი ესეთი გამოვლინება. მერის ბრალდებამდე გადაცემა კვირის რეპორტაჟში გამწვანების სამსახურის უფროსი ძვირადღირებული ხეების შეძენას შემდეგნაირად ამართლებდა. ეს არის სამი ნერგი, რომელიც ერთმანეთში შეზდილი. მე მესმის, რომ ეს არის ძვირი, თუმცა შესაბამისად მისი ხარისხი ძალიან მაღალი. ტენდერის დოკუმენტაცია მერიის ინფორმაციით სამართალდამცველებს უკვე გადაეცათ.